საქართველოს გამარჯვებას ულოცავენ პარტნიორები, საერთაშორისო მილოცვები გუშინ თამაშის დასრულების შემდეგ მალევე გამოქვეყნდა. ულოცავთ საქართველოს ოცნების ახდენას. ძირითადად ყველა მილოცვაში ეს გზავნილი იყო. ულოცავ ეროვნულ ნაკრებს და ყველა გულშემატკივარს ოცნების ახდენას. გილოცავთ მთელ საქართველოს ამ ისტორიულ გამარჯვებას. შეერთებული შტატების საელჩო ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც საქართველოს ისტორიული საფეხბურთო მატჩის მოგება ქართულ ენაზე გამოქვეყნებული პოსტით მიულოცა. საკვალიფიკაციო ფინალური მატჩით ევროპის უმსხვილეს ტურნირზე საგზურის მოპოვებას საქართველოში თურქეთის საელჩოც გამოეხმაურა. დიპლომატიურ მისიებს აც ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ჩამორჩა. საქართველოს ისტორიაში პირველად ევროპული თასის საგზური მას შემდეგ მოიპოვა, რაც საბერძნეთი პენალტების სერიაში დაამარცხა. ვწუხარ ჩემი ბერძენი მეგობრების გამო და მოხარული ვარ ქართველი მეგობრებისთვის. გილოცავ საქართველოს. საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე გასვლა მიულოცა მოლდოვის პრეზიდენტმა მაია სანდუმ. ულოცავ ჩვენს მეგობრებს უკრაინაში, პოლონეთსა და საქართველოში უეფას ევრო 2024-ზე მოხვედრას. თქვენმა თავდაუზოგავმა შრომამ შედეგი გამოიღო. გისურვებთ წარმატებებს და დასამახსოვრებელი მომენტებით სავსე ტურნირს. საქართველოს საფეხბურთო ისტორიაში ეროვნული ნაკრების ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატება საერთაშორისო მედიის უმთავრესი თემა გახდა. საქართველოს ისტორიაში შევიდა უმსხვილეს ტურნირზე პირველად გასვლით. საქართველოს ევრო 2024-ის პლეიოფში საბერძნეთი პენალტების სერიით დაამარცხა. გადამწყვეტი 11 მეტრიანი ბერძნების კარში ცვლილებაზე შესულმა ნიკა კვეკვესკირმა გაიტანა. პენალტების სერიაში ანგარიშით 4-2 მოპოვებული გამარჯვება თბილისის ზეიმის მიზეზი გახდა. საქართველოს საფეხბურთო ნაკრების წარმატებას ბრიტანული ინსაიდერი გამოეხმაურა და ემოციების გადმოსაცემად ისტორიული მარჩის დასრულების შემდეგ გულშემატკივრებით სავსე საფეხბურთო მოედნის ფოტო გამოაქვეყნა. საქართველოს და ქართველ ფეხბურთელებს ცნობილმა იტალიელმა სპორტულმა ჟურნალისტმაც მიულოცა. პენალტების სერიის შემდეგ საბერძნეთის ნაკრებზე გამარჯვებით საქართველოს ნაკრები პირველად ისტორიაში ევროპის ჩემპიონატზე მოხვდა. გილოცავთ. შედარებით სუბიექტური იყო სერია ას მოქმედი ჩემპიონი ნაპოლი, სადაც საქართველოს ნაკრების ფავორიტი ხვიჩა კვარაცხელია თამაშობს. გუნდის მისალოცი პოსტის ადრესატი ეროვნულ ნაკრებთან ერთად მათივე კოლეგა ფეხბურთელი გახდა. ასეთია გრძნობა, როცა პირველად ხვდები მთავარ ტურნირზე. ამ სიტყვებით ულოცავს უეფა საქართველოს ნაკრებს ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატში გასვლას და გამარჯვებული ქართველი ფეხბურთელების ემოციურ ფოტოებს აქვეყნებს. თბილისი ევრო 2024-ის საკვალიფიკაციო ეტაპის ფინალურ შეხვედრაში საბერძნეთზე გამარჯვებას და ეროვნული ნაკრების საფეხბურთო ისტორიაში შესვლას ზეიმობს. ისტორიული მატჩის შედეგს და თამაშის დასრულების შემდეგ რესპუბლიკის მოედანზე გამართულ ზეიმს, სადაც გულშემატკივრებთან ერთად საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებმაც იზეიმეს, სააგენტო როიტერმა სიუჟეტი მიუძღვნა.